ეს რაც ახლა ხდება, ეს ახალი არ არის, ჩემო მეგობრებო, როდესაც ნაცმოძრაობა არ ეგუება არჩევნების შედეგების და ასევე ზეიმობს დამარცხებას. ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ წინა არჩევნები ყოველთვის, როდესაც სრულდებოდა, ისინი ზეიმობდნენ გამარჯვებას, მერე საბოლოოდ CSKO სხვა შედეგს აფიქსირებდა. მაგრამ ყველაზე უფრო საგანგაშო და ყველაზე უფრო ამაზნენი გახდათ გამარჯვების ზეიმი 2008 წლის 12 აგვისტოს, როდესაც დამარცხებული და წაგებული ომი სააკაშვილმა აზეიმა ქართულ ხალხს. ეს იყო მართლაც, არ ვიცი, ყველაზე დიდი შეურაცხყოფა და ეხლა ჩვენ რა უნდა გაგვიკვირდეს, რომ არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე გამარჯვება ზეიმობენ. მათ, როდესაც ცხინვალში ქართველი ბიჭები ეყარნენ იქ და პატრონი არ იყო მათი გამოყვანის და ერთადერთი პატრიარქმა და სასულიერო პირებმა მოახერხეს ჩვენი მეომრების, ჩვენი გმირების გამოყვანა. აი ეს ხალხი კონცერტს ატარებდა პარლამენტთან 2008 წლის 12 აგვისტოს და ზეიმობდა იმას, რომ თუ როგორი ძლევამოსილად იბძოლეს მათ და რომ რეალურად, ესე იგი, რამდენი თვითმფრინავი ჩამოაგდეს, რამდენი, ესე იგი, ტანკი ააფეთქეს, აი ამას გვაზეიმებდა სააკაშვილის რეჟიმი და აი კარგი იქნება თუ აი ამ ყველაფერს ჩვენ გავიხსენებთ და შევხედავთ აი ამ პრიზმაში როგორიც იყო მაშინ. საქართველო, საქართველო, ჭირსაში განდამაგდი. ხის ვერვაზე აიდანე შენი სული ამაყი. მეგობრაცო, იმას ვისაც ჩემს გულის ხმას გაიგე, მშობლიური სიურჯე მეწამულ ფერს დაირებს. შეშფოთებით ბომკავს მწვარი დირის ტალღარიონის, მშობელ მიწის ღაღამისა შეცდა არასებობ ჩვენთვის შიში ერთი პირში ამას არ გირჩევ ჩვენთან ომს შორს საქართველოსგან შორს. This is our appeal to entire democratic community, to all freedom loving nations. Here we stand, here we stand Georgian nation, here we stand united. We never surrender. We are still under full scale military occupation. თავზე რო დადგნენ, რაც არ უნდა გააკეთონ, საქართველოს ვერ დააჩოქებენ. ჩვენ არასოდეს არ დავნებდებით. 1000-ჯერ დაგწიდეს ამის გამეორება. 1001-ად გამომეორებ წერს ამას. ჩვენ დავამტკიცეთ, რომ ქართველებს შეგვიძლია ბრძოლა, თუ ამის საჭიროება დადგება. იმიტომ რომ მე ამ ბიჭების გვერდით ვიყავი და ვხედავდი და არც ერთი პოზიციური ბრძოლა ჩვენ არ წაგვიგია. 20 თვითმფრინავი რუსეთისთვის არ ჩამოუდიათ მეორე მსოფლიო ომის მერე. არც ერთი პოზიციური ბრძოლა ესე ცალკე აღებული არ წაგვიდე. უბრალოდ ჩვენს წინააღმდეგ იყო ბაყბაყდები, რომელსაც თავს რომ მოჭრიდი ისევ ამოდიოდა, თავს რომ მოჭრიდი ისევ ამოდიოდა. გას იქნება, ხვალ იქნება, ძეგ იქნება, არაჩენ არჩევაჩენ არავის ერთ დაიმახსოვროს კარგად. დაიმახსოვროს ისევ დიპლომატიური გემები თუნდა მოაწყოთ მსოფლიო. იმიტომ რომ იქ სადაც შეიძლება ტყვია ვერ მოიგოს, მოიგებ სიტყვა და ამ სიტყვით ჩვენ გავიმართლებ. გავიმართლებ, იმიტომ რომ თემა მსოფლიომ გაიგო რა არის ქვეყა და საქართველო, რომელიც არ ემორჩქუნს. ათი თავი მოაწრა, ოცი თავი მოაწრა და თუ კიდე ოცი ამოვლა, იმასაც მოაწრის. და ეს კარგად გაიცნება ყველა მაგათმა. 20-21 საფრენი აპარატი ჩამოაგდეს ქართველებს პრაქტიკულად ყველაზე უფრო პრიმიტიული საშუალებებით. და ასეთი და 400-ზე მეტი ინტერვენტი იქნა განადგურებული. მინდა გითხრათ, რომ მე სულიად არ მიხარია. მე სულიადაც არ მიხარია, რომ რუსი ფრინავი, რომელიც ჩვენ ჩამოაგდეთ, მას ჯიბეში აღმოაჩდა ტროლეიბუსის პრაიზ ნოი რუსეთის მეტრო ქალაქ მოსკოვიდან, რომ გრუს ყველაზე ელიტური სპეცრაზი ვიმპელი 80% მისი 78 კაცი ერთ ჩამოგდებაზე
საქართველოს შუაგულში, ქრიატანის სიმაღლეზე. ჩვენმა ოცმა მებრძოლმა, რომელიც იქ იდგა, რომელიც არ ჩამოვიდა, ბოლომდე იგი ქრიანად გაანადგურა. მე მინდა ვთქვა, რომ ამავე დროს ჩვენ გავანადგურეთ 50-ზე მეტი მოწინააღმდეგის ტანკი და ჯავშან ტექნიკა. ჩვენ გავანადგურეთ უამრავი სხვა საცეცხლე წერტილი. ჩვენ გავანადგურეთ უზარმაზე რაოდენობის იარაღი. ესე იგი, ახლა ამ ხალხს რო უსმინო, ესეთი წარმოდგენა შეექმნა, რომ ომი ჩვენ მოვიგეთ რა, იმიტომ რომ ესე იგი ის ტანკები, რა თქმა უნდა, ჩვენმა გმირმა ბიჭებმა იბრძოლეს რა, როგორ შეეძლოთ, რანერად შეეძლოთ, მაგრამ ისე აღტკინებული და აღტაცებული ყვებოდა სააკაშვილი, უგულავა, ბოკერია, ბაქრაძე, რომ ეს გავაკეთეთ, ის გავაკეთეთ, რომ ადამიანს წარმოდგენა შეექმნება, რომ ჩვენ ის ომი მოვიგეთ. პოსლი დრაკი კულაკამინი ემაშიტო, ნათქვამია და არ ვიცი მე ეს ხალხი რომლებიც გამორიცნენ ბრძოლის ველიდან მიატოვეს ჩვენი ჯარისკაცები. იმის მაგივრად დღეს სისხლის სამართლებრივი პასუხისგებაში იქნენ მიცემული, აი ესე გამოდიან და საუბრობენ 2008 წლის ომთან დაკავშირებით. სრულყოფილი გამოძიება და პასუხისგებლობა არავისი არ დაამდგარა სამწუხაროდ და აი ამას ყველაფერს დაესვა წერტილი. და ახლა ჩვენ გვიკვირს ნაცმოძრაობისგან რამე ხალხი რომლებმაც, ესე იგი, წაგებული ომი გვადღესასწაულა რამდენიმე დღის შემდგომ და ჯერ კიდევ ჩარჩენილი იყო ჩვენი ჯარისკაცები, ჯერ კიდევ ხოცავდნენ სეპარატისტები ჩვენ ბიჭებს, იქ ჩარჩენილ ადამიანებს, ესენი აქ ცეკვა-თამაში ჰქონდათ გამართული.